Ekaterinetik Aradzem ջանդացույց ռեֆորմաց Արադգինա ջանդացույց մինիստրի միմართულებებზე ისაუბრა, რომელიც მისი ოთხმით ջանդացույց სფეროში ერთ-ერთი პრიორიტეტულია. Რეფორმის მიხედვით იცვლება კლინიკების დაფინანსების წესი, ამასთან სამინისტროს ცვლილებების განხორციელებას პირველადი ჯანდაცვის სისტემაშიც გეგმავს. Აუცილებელია გავაძლიეროთ პრევენციული სერვისები, გავზარდოთ ოჯახისა და სოფლის ექიმის როლი და დატვირთვა. Განვავითაროთ ოჯახის ექიმთან ვიზიტის და გეგმიური სამედიცინო შემოწმების კულტურა. Ტელემედიცინა ბევრად მეტია, ვიდრე სტანდარტული სერვისი. Ციფრული ჯანდაცვა იძლევა შთამბეჭდავ შესაძლებლობებს, რომელიც ადამიანს ხდის მეტად დამოუკიდებელს საკუთარი ჯანმრთელობის მართვაში. Მისი საშუალებით მარტივად, უმოკლეს დროში შეგვიძლია სამედიცინო კვლევის ჩატარება.